დღეს მოვამზადებთ მსოფლიოში ყველაზე გემრიელ სამარხვო ნამცხვარს, რომელიც სავსეა კრემით და ალუბლით. მე გამოვიყენე და გამოვაცხო მზა ფენოვანი ცომის ფირფიტა. სამარხვო კრემის მოსამზადებლად კი, რა თქმა უნდა, ჰაის მცენარეულ რძეს ვიყენებთ. ჰაის მცენარეული რძე გაჯერებულია ვიტამინებითა და მინერალებით და მე მას თამამად ვიყენებ ჩემი საუზმეებისა და დესერტებისათვის. ამ შემთხვევაში შაქრისა და ფქვილის ნაზავს ვუმატებთ თხილის რძეს და მიგვყავს ადუღებამდე. მასას ვცრით და ვიღებთ ასეთ ხავერდოვან საოცარ კრემს. კრემის გაციების შემდეგ შევათქვიფე ათქვეფილი მცენარეული კარაქი. შედეგმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. სამი ძირითადი კომპონენტიდან ორი უკვე მზად არის, ახლა კი მოვამზადოთ ალუბლის კონფი. გაყინული ალუბალი მოვათავსოთ ქვაბში, დავაყაროთ შაქარი და დავასხათ სიმინდის სახამებელი, რომელიც მანამდე გავაზავეთ წყალში. და სანამ მე აქ ნამცხვრის აწყობით ვარ დაკავებული, გიამბობთ იმ საოცარ გათამაშებაზე, რომელიც ჰაიმ მოგიმზადეთ. გათამაშების პირობები ძალიან მარტივია. გამარჯვებული კი მიიღებს იმას, რაც ასე საოცრად მოუხდებოდა ჩვენს ნამცხვარს: ყავის აპარატს, კაპუჩინატორს და ყავის კაფსულებს. წესები და პირობები შეგიძლიათ იხილოთ აღწერაში. ჩვენი სამარხვო, ნაზი, უგემრიელესი და კრემით სავსე ნამცხვარი მზად არის, გემრიელად მიირთვით.